იხარებდით მართალნი უფლისა მიერ და წრფელთა შვენის ქებაი, აუარებდით უფალსა ბობღნითა და ათძალითა საფსალმუნისათა უგალობდით მას, აქებდით მას ქებითა, ახლითა კეთილად უგალობდით მას ღაღადებითა, რამე თუ წრფელ არ სიტყვაი უფლისაი და ყოველნი საქმენი მისნი სარწმუნოებით არიან. უყვარს წყალობაი და მსჯავრი უფალსა და წყალობითა უფლისაითა საოსი არს ქვეყანაი, სიტყვითა უფლისაითა ცანი და ემტკიცნეს და სულითა პირისა მისისაითა ყოველი ძალი მათი, შექრებს იგი ვითარცა ტხიერსა წყალთა ზღვისათა და დასხამს საუნჯეთა შინაუფსკრულთა, ეშინოდნენ უფლისა ყოველსა ქვეყანასა და მისგან შეიზრნედ ყოველნი დამკვიდრებულნი სოფლისანი, რამე თუ მან თქვა და იქმნეს თავად მან ამცნო და დაებადნენ ეს, უფალმან განაქარვის ზრახვანი წარმართთანი და შეურაცხყვნის გულის სიტყვანი ერთანი და შეურაცხყვნის ზრახვანი მთავართანი, ხოლო ზრახვაი უფლისაი უკუნისამდე ჰგიეს და გულის სიტყვანი გულისა მისისანი თესლითი თესლადმდე. ნეტარ არს ნათესავი რომლისა არს უფალი ღმერთი მათი, ერი რომელ გამოირჩიეს სამკვიდრებელად თვისად, ზეცით მოხედნა უფალმან და იხილნა ყოველნი ძენი კაცთანი, გამზადებულიც სამკვიდრებელი თვისით მოხედნა ყოველთა ზედა დამკვიდრებულთა ქვეყანისათა, რომელმან დაჰბადნა მხოლოდ გულნი მათნი, რომელმან გულისხმა ღვნის ყოველნი საქმენი მათნი, არა ცხონდების მეფე მრავლითა ძალითა თვისითა და გმირი არა განერე სიმრავლითა ძალისა მისისაითა, ტყუინ ცხენი განრიდება და დიდითა ძალითა თვისითა არა განერეს. აჰა ესერა თვალნი უფლისანი მოშიშდა მისთა ზედა და რომელნი ესვენ წყალობასა მისსა, ხსნად სიკვდილისაგან სულთა მათთა და გამოზრდად მათთა სიყმილსა, ხოლო სულმან ჩემმან დაუთმენ უფალსა რამე თუ მწე და მფარველ არს იგი ჩვენდა, რამე თუ მისსა მიმართ იხარებდეს გული ჩვენი და სახელსა წმინდასა მისსა ვესვიდეთ, იყავნ უფალო წყალობაი შენი ჩვენზე და ვითარცა ჩვენ გესავთ შენ. ვაკურთხო უფალი ყოველსა ჟამსა მარადის ქება იმისი პირსა ჩემსა, უფლისა მიერ იქო სული ჩემი ეს მოდის მშვიდთა და იხარებდნენ, განადიდეთ უფალი ჩემთანა და აღვამაღლო სახელი მისი მისთანა. გამოვიძიე უფალი და ისმინა ჩემი და ყოველთა ჭირთა ჩემთაგან მიხსნა მე. მოვედით მისა და განათლდით და პირსა თქვენსა არა ხრცხვენეს. ამან გლახაკმა ხმა ჰყო და უფალმან ისმინა მისი და ყოველთა ჭირთა მისთაგან იხსნა იგი. და იბანაკებს ანგელოზი უფლისა გარემოის მოშიშდა მისთა და იხსნეს იგინი. ცადეთ და იხილეთ რამე თუ ტკბილ არს უფალი, ნეტარ არს კაცი რომელი ესავს მას. გეშინოდნენ უფლისა ყოველთა წმინდათა მისთა, რამე თუ არა არს ნაკლუნევანებაი მოშიშდა მისთა. მდიდარნი დაგლახაკდეს და შეემშია, ხოლო რომელნი ეძიებენ უფალსა არა ნაკლულევან იქნენ ყოვლისაგან კეთილისა. მოვედით შვილნო ისმინეთ ჩემი შიში უფლისაი გასწაუ თქვენ, ვინ არს კაცი რომელსა ჰნებავს ცხოვრებაი და უყვარან ხილვად დღენი კეთილნი. გაცხრეენაი შენი ბოროტისაგან და ბაგენი შენინ უიტყვიენ ზაკვასა. მოიქეც ბოროტისაგან და ჰქმენ კეთილი, მოიძიე მშვიდობაი და მისდევდი მას. თვალნი უფლისანი მართალთა ზედა და ყურნი მისნი ლოცვასა მათსა ზედა. პირი უფლისაი მოქმედთა ზედა ძვირისათა მოსპოლვად ქვეყანიც ახსენებელი მათი. ხმობდეს მართალნი და უფალმან ისმინა მათი და ყოველთა ჭირთა მათთაგან იხსნა იგინი. მახლობელ არს უფალი შემოსვრილითა გულითა და მდაბალნი სულითა აცხოვნეს. მრავალ არიან ჭირნი მართალთანი და ყოვლისავე მისგან იხსნეს იგინი უფალმან. დაიცვნეს უფალმან ყოველნი ძვალნი მათნი და ერთიცა მათგანი არა შეიმუსროს. სიკვდილი ცოდვილთაი ბოროტ არს, ხოლო რომელთას სძულდეს მართალი უსჯულოებენ. იხსნეს უფალმან სულნი მონათა მისთანი და არა სცოდონ ყოველთა რომელნი ესვენ მას. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. საჯენ უფალო მავნებელნი ჩემნი და ჰბრძოდე მბრძოლთა მათ ჩემთა. აღიღე ჭური და ფარი და აღსდგეთ მწედ ჩემდა. განჰფინე მახვილი შენი და შეკრიბე წინა კერძო მდევართა ჩემთა ისა არქუ სულსა ჩემსა მხსნელი შენი ვარი მე. რცხვენოდნენ და კდემოდნენ რომელნი ეძიებენ სულსა ჩემსა მართლუკუნ იქცენ და სირცხვილეულ იქმნენ რომელნი ზრახვიდეს ჩემთვის ძვირსა. იქმენ იგინი ვითარცა მტვერი წინაშე ქარსა და ანგელოსმან უფლისა მან აჭირვენ მათ. იყვნენ გზანი მათნი ბნელ და საცდომელ და ანგელოსმან უფლისა მან დევნეს იგინი. რამე თუ ცუდად დამირწყეს მე განსაქრძნელი საფრთხისა მათისაი და ამაო დაყვედრებდე სულსა ჩემსა. ეწიან მათ საფრთხე რომელ არა უწყოდიან და სანადიროი რომელ დაარწყვეს შეიპყრნედ იგინი და საფრთხესავე მათსა შეითხრინედ. ხოლო სული ჩემი იხარებდეს უფლისა მიმართ და იშვებდეს მაცხოვარებითა მისითა. ყოველთა ძვალთა ჩემთა თქვან უფალო უფალო ვინ გემსგავსო შენ, რამე თუ იხსენ გლახაკი ხელთაგან უძლიერესთა მისთაისა და გლახაკი და დავრდომილი მიმოდამტაცებელთაგან მისთა. რამე თუ აღდგეს ჩემზე და მოწამენი ცრუნი და რა იგი არა უწყოდე მკითხვიდეს მე. მომაგეს მებოროტი კეთილისა წილ და მკვიდროებაი სულისა ჩემისა იზრახეს, ხოლო რაჟამს იგინი მაჭირვებდიან მე, შევიმოსო ძაძაი და დავიმდაბლი მარხვითა სული ჩემი და ლოცვაი ჩემი წიაღადვე ჩემდა მოიქცეს. ვითარცა ძმაი და მეგობარი ჩვენი ეგრეთ სათნო ვიყავ, ვითარცა მგლოვარი და მწუხარე ეგრე დავმდაბლდი და ჩემზე დაიხარეს და შეკრბეს ჩემზე და გვემანი და მე არა ვაგრძენ, განირყვნეს და არა შეინანეს, გამცადეს მე და შეურაცხებით შეურაცხმყვეს მე და დაიღრჭინეს ჩემზე და კბილნი მათნი. უფალო ოდეს მომხედო, განაშორე სული ჩემი ძვირი საქმისა მათისაგან და ლომთაგან მხოლოდ შობილებაი ჩემი. აღგიარო შენ ეკლესიასა შინა დიდსა და კრებულსა შორის მრავალსა გაქებდე შენ, ნუმცა უხარის ჩემზე და მტერთა ჩემთა უსამართლოდ რომელთა მომიძულეს მე ცუდად და თვალ ჰყოფდეს თვალითა. რამე თუ ჩემთანა მშვიდობასა იტყოდეს და რისხვით ზაკვასა განიზრახვიდეს, განავრცეს ჩემზე და პირი მათი და თქვეს ვაშა ვაშა იხილეს თვალთა ჩვენთა. იხილე უფალო ნუ დასდუმნები უფალო ნუ განმეშორები ჩემგან, განიღვიძე უფალო და მოხედე განკითხვასა ჩემსა ღმერთო ჩემო და უფალო ჩემო ჯასა ჩემსა. მისაჯე მე უფალო სიმართლითა ჩემითა უფალო ღმერთო ჩემო და ნუმცა უხარის ჩემზე და ნუ იტყვიედ გულთა შინა მათთა ვაშა ვაშა სულსა ჩვენსა, ნუცა იტყვიედ ვითარმედ შთამთქათ იგი, რცხვენოდენ და კდემებოდნენ თანად რომელთა უხარო და ბოროტთა ჩემთათვის, იცვეთ სირცხვილი და კდემაი რომელნი მდიდრად იტყოდეს ჩემზე და იხარებდნენ და იშვებდნენ შენდამი ყოველნი რომელთა ენება სიმართლე ჩემი და თქვედ მარადის დიდარს უფალი, რომელთა უნდა მშვიდობაი მონისა შენისაი და ენაი ჩემი იტყოდი სიმართლესა შენსა და მარად ღექებასა შენსა. თქვის უსჯულომან ცოდვასა შინა გულსა თვისა, არა არც შიში ღმრთისა წინაშე თვალთა მისთა, რამე თუ ზაკვიდა იგი წინაშე მისა მოპოვნებად უსჯულოებისა თვისისა და სიძულვილისა, სიტყვანი პირისა მისისანი უსჯულოება და ზაკვაი არა ინება მან გულისხმისყოფაი კეთილისაი, უსჯულოებაი იზრახა საწოლსა ზედა თვისა დადგა იგი ყოველსა გზასა არაკეთილსა და ბოროტი მას არა მოეწყინა. უფალო ზეცას არს წყალობაი შენი და ჭეშმარიტებაი შენი ვიდრე ღრუბელთამდე, სიმართლენი შენი ვითარცა მთანი ღმრთისანი და განკითხვანი შენი უფსკრულ მრავალ კაცთა და საცხოვარსა აცხოვნებ შენ უფალო, ვითარცა განამრავლე წყალობაი შენი ღმერთო, ხოლო ძენი კაცთანი საფარველსა ფრთეთა შენთასა ისვიდნენ, დაითრვნენ იგინი სიპოხითა სახლისა შენისაითა და ღვარი საშვებელისა შენისაი ასვა მათ, რამე თუ შენგან არს წყაროი ცხოვრებისაი და ნათლითა შენითა ვიხილოთ ჩვენ ნათელი, მოჰფინე წყალობაი შენი რომელთა გიციან შენ სიმართლე შენი წრფელთა გულითა, ნუ მოვალნ ჩემზე და ფერხი ამპარტავნებისაი და ხელი ცოდვილისაი ნუ შემძრავნ მე, ნუ დაეცნეს ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი განვარდნენ და ვერღარა უძლონ დადგომად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ნუ ქშურნ უკეთურთაი ნუცა ქშურნ მათი რომელნი იქმან უსჯულოებასა, რამე თუ ვითარცა თივაი მსთვად განხმემ და ვითარცა მხალი მწვანვილისაი ადრე დამოცვივენ. ესევთ უფალსა და ჰყავსით კბოებაი დაიმკვიდრო ქვეყანასა და დაიმწყსო სიმდიდრესა ზედა მისსა. იშვებდ უფლისა მიმართ და მან მოგცე შენ თხოვაი გულისა შენისაი. განაცხადე უფლისა მიმართ გზაი შენი და ესევდ მას და მან ჰყოს და გამოარბრწყინვას ვითარცა ნათელი სიმართლე შენი და განკითხვაი შენი ვითარცა დღე შუაი. დაიმორჩილე უფალსა და დაიმონე მას და ნუ ქშურნ მისი რომელი წარმართებული იყოს გზასა მისსა კაცისა თანა რომელი იქმოდის უსჯულოებასა. დასცხე რისხვისაგან და დაუტევე გულისწყრომაი და ნუ ეშურები რაი თამცა უკეთურებდი. რამე თუ უკეთურნი ადრე მოისრნენ, ხოლო რომელთა დაუთმონ უფალსა მათ დაიმკვიდრონ ქვეყანაი და წუთხა და არა იყოს უნღმრთოი და ეძიებდე ადგილსა მისსა და არა ჰპოვო. ხოლო მშვიდთა დაიმკვიდრონ ქვეყანაი და იშვებდნენ მრავლითა მშვიდობითა. უმზირინ ცოდვილნ. ძვლი მართალსა და დაიღრჭინეს მისზე და კბილნი მისნი, ხოლო უფალი ეცინინ მას რამე თუ წინაისწარ ხედავს რამე თუ მოახს დღემისი, მახვილი იხადეს ცოდვილთა და გარდააცვეს მშვილდსა მათსა დაცემად გლახაკისა და დავრდომილისა და მოკლვად მათ და რომელნი წრფელ არიან გულითა. მახვილი მათი განეწონენ გულსა მათსა და მშვილდი მათი შეიმუსრნენ. სჯობს მცირედი მართლისა ივიდრეღა, არა მრავალსა მას იმდიდრესა ცოდვილთასა, რამე თუ მკლავნი ცოდვილთანი შეიმუსრნენ, ხოლო განამტკიცნის მართალნი უფალმან, იცნის უფალმან გზანი უბიწოთანი და მკვიდრობა იმათი უკუნისამდე ეგოს, არა სირცხვილეულ იქმნენ იგინი ჟამსა ბოროტსა და დღეთა სიყმილისათა განძღენ, რამე თუ ცოდვილნი წარწყნენ, ხოლო მტერნი უფლისანი დიდებას იპოვდნენ მათსა და ამაღლებასა მოაკლდნენ და ვითარცა კვამლი განქარდნენ, ივასხის ცოდვილმა და არა მიაგის, ხოლო მართალსა ეწყალინ და მისცის, რამე თუ მაკურთხეველთა მისთა დაიმკვიდრონ ქვეყანაი, ხოლო მწყევარნი მისნი მოისრნენ. უფლისა მიერ წარემართების სვლაი კაცისაი და გზაი მისი ენებოს ფრიად, რაჟამს დაეცეს არა დაიმუსროს, რამე თუ უფალი განამტკიცებს ხელსა მისსა, ყრმა ვიყავ და დავბერდიცა და არა ვიხილე მართალი დაგდებულ, არცა თესლი მისი მთხოველ პურისა, მარა ტყეს წყალობს და ავასხებს მართალი და ნათესავი მისი კურთხეულ იყოს, მოიქეც ბოროტისაგან და ჰქმენ კეთილი და დაიმკვიდრე უკუნითი უკუნისამდე, რამე თუ უფალსა უყვარს მსჯავრი და არა დასთხინეს ღირსნი მისნი უკუნისამდე დაიცვნენ იგინი, ხოლო უსჯულონი იდევნენ და თესლი ღმრთოთა იმოისრას, ხოლო მართალთა დაიმკვიდრონ ქვეყანაი და დაიმკვიდრნენ უკუნითი უკუნისამდე მასზე და პირმან მართლისა მან იწვართოს სიბრძნე და ენა იმისი იტყოდის მსჯავრსა, სჯული ღმრთისა იმისისა იარს გულსა შინა მისსა და არა შეუბრკუმენ სვლანი მისნი, ხედავენ ცოდვილნი მართალსა და ეძიებენ მას, რა ითამცა მოკლა იგი, ხოლო უფალმან არა დაუტეოს იგი ხელთა მისთა არცა დასაჯოს იგი რაჟამს განიკითხვიდეს მას, დაუთმე უფალსა და დაიცევ გზა იმისი და აღგამაღლო შენ დამკვიდრებად ქვეყანისა და მოსრვაი ცოდვილთა იხილო, ვიხილე მე უღმრთოი უფრო ის ამაღლებული და აღმატებული ვიდრე ნაძვთამდე ლიბანისათა, და თანა წარხვედ და აჰა არა იყო და ვეძიებდ მას და არა იპოვა ადგილი მისი, დაიცე უბან კვებაი და იხილე სიწრფელი რამე თუ არს ნეშტი კაცისა მამშვიდებელისაი, ხოლო უსჯულონი მოისრნენ ერთმამად და ნეშტი უღმრთოთაი წარწყმდეს, ხოლო ცხოვრებაი მართალთაი უფლისა მიერ არს და მფარველ მათ და არს ჟამსა ჭირისასა და შეეწიოს მათ უფალი და იხსნეს იგინი და განარინდეს იგინი ცოდვილთაგან და აცხოვნეს იგინი, რამე თუ ესვიდეს მას, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ.